ძაღლი თქვენთან ერთად მშვიდად სეირნობას როგორ უნდა მიაჩვიოთ? კომპეტენტოს რუბრიკა. კარგად დააკვირდით ამ ვიდეოს. ელენე პაუზს დაატარებს ზუსტად იმ მიმართულებით, საითაც თვითონ მიდის. თან ხელით საბელი იმ ზომაზე აქვს დამოკლებული, რომ ძაღლი ზუსტად მუხლთან მიჰყვებოდეს. ცუგა ეცდება როგორც თვითონ უნდა ისე იმოძრაოს. მაგრამ მნიშვნელოვანია პოზიცია არ შეიცვალოთ და ცოტაოდენი ძალაც დაატანოთ. პირველი 2-3 წუთი გაგიძალიანდებათ. მერე კი დაგემორჩილებათ. ასე ძაღლს ვერაფერი დაუშავდება. სამაგიეროდ მისი თქვენდამი მორჩილებისკენ უდიდეს ნაბიჯს გადადგამთ. ავარჯიშეთ ხოლმე ასე დღეში სულ 15-20 წუთით და რამდენიმე დღეში სასიკეთო შედეგს თავად დაინახავთ. შეიძლება გეცნოთ კიდეც ეს მეთოდი. დიახ, ძიან ნოდარისგან ვითხოვი ასე ვთქვათ. და მის პროფესიონალიზმს სრულფასოვნად ვენდობი. ერთსაც დავამატებ. ეს მოქმედება მხოლოდ ერთი ასპექტია. ასე ძაღლს უბრალოდ სწორად სიარულს ასწავლით. თუ თქვენ მისი დამორჩილება გინდათ, რაც ესე აუცილებელია, უნდა ავარჯიშოთ ხოლმე ბრძანებებზე რეგულარულად. მეტი საინტერესო ინფორმაციისთვის მოინახულეთ კომპეტენტოს გვერდი, რომელიც მონიშნულია ვიდეოს აღწერაში.